ძალიან კარგ ხასიათზე ვარ, ძალიან მზიანი დღეა. ჩემი გრიგოლი ამბობს, რომ მანქანის გასაღები მანქანაში დამრჩაო, მაგრამ მანქანას მაინც გავაღებო. ვერაფერსაც ვერ გააღებს. გრიგოლ, ვერ აღებ, ხო? არ შეგიძლია. საერთოდ რამე შეგიძლია? გონზე არა ხარ, აი საერთოდ. კარგი რა გაჩერდი რა. ვერ გავიგე. ხო. ახლა გავიგე. გრიგოლ, ძალიან იდიოტი ხარ, ცოტა შტერიც, აი გამოშტერებული, ბოთე და იდიოტი ხარ. კარგი გაჩერდი გოგო. შენ რამდენჯერ გითხარი, გოგო არ დამიძახო, შენ ლოთო. ტატა, გენაცვალე, მომისმინე. მე მაქვს ძალიან დაძაბული ცხოვრების გრაფიკი. ამიტომ უფლება მაქვს, რომ ცოტა მოვდუნდე რა. ზე პირად ვიცი. ეს რა, წერ ეხლა? ჩართული გაქვს ხო? გამორთე რა, მომეცი. მიდი, მიდი, გამორთე. გამორთე, მიდი. საიდან ერთო? მიდი, მიდი, გამორთე. ადექი და გამორთე რა, არ შემიძლია რა, ხო იცი ეს არ ვიცი. ბრაზობს ცოტას. აუ, გასაღები როგორ დავკარგე? გასაღები დაკარგე? თუ მანქანაში დაგრჩა გრიგოლ? კაი, დადა, მომისმინე შენ არ ინერვიულო. მე ეხლა გამოვიძახებ სამაშველოს. ხო. ამოვლენ და გაგვიღებენ რა. კიბეს მოიტანენ? კიბესაც მოიტანენ, ხო. მოიცა დავრეკო. მიდი, მიდი. ვაიმე, დადა. რა? ტელეფონი დავკარგე? ხო არ დაგეხმარო გრიგოლ, ჰა? დაგეხმარო? კაცი ვარ მე რა და მე თვითონ მივხედავ ჩემ საქმეს. მე თვითონ გავაკეთებ ყველაფერს. გრიგოლ, წუხელისაც მაგას ამბობდი რა, მაგრამ ანუ წუხე. ხო. ო, კარგი. ანუ შენ მგონი ვერ გავაღებ, ხო? ვერ გააღებ. ანუ ვერ გავაღებ, ხო? ვერა. კარგი. ვაიმე, ვაიმე რა გაკეთე? ეს არ არის ბიჭო, ჩვენი მანქანა, აი ჩვენი მანქანა. გავიქცეთ!